Сред имитом варо парламентчи верхедавдынен сидзулбурт мотивирებული დანაშაული რას ნიშნავს. Თქვენ ალბათ გახსოვთ ფემიციდის კანონპროექტის განხილვისას, როდესაც ვამბობთ, რომ ძირითადი დამახასიათებელი ფემიციდისთვის არის სიძულვილით მოტივირებული ქალის მკვლელობა და პარლამენტმა ეს არ გაიზიარა. Სამწუხაროდ დღეს ვერ ხედავენ ამ პრობლემას. Მხოლოდ საზოგადოების განსჯის თემა ეს მხოლოდ მაშინ ხდება, როდესაც აი ასეთი მძიმე შედეგი ან ებრძვის ადამიანის სიცოცხლეს, ან გარდე ან აუცილებლად ფატალურად სრულდება.